მართმადიდებელი ეკლესია ეკლესია დღეს ქრისტეს შობას აღნიშნავს. Საშობაო ლიტურგია ქვეყნის ყველა მოქმედ ტაძარში ჩატარდა. Სამბის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო მსახურება პატრიარქის თანამოსაყრემ, სენეკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიო მაღავლინამ. Არქიდიაკონმა დემეტრე დავითაშვილმა კი მრევლს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საშობაო ეპისტოლე წაუკითხა. Მისმა უწმინდესობამ ეპისტოლეში ყურადღება გაამახვილა იესო ქრისტეს შობის მნიშვნელობასა და სოფლიოს ცხელ წერტილებში უკრაინასა და ახლო აღმოსავლეთში მშვიდობა ისურვა. Პატრიარქმა დაუცა საქართველო აღნიშნა თვითმკვლელობის ცოდვის სიმძიმე და მრევლს შეახსენა, რომ გამოსავალი ყველა რთული სიტუაციიდან არსებობს. ეპისტოლეში ასევე საუბარი იყო იმაზე, თუ რა დიდ როლს ასრულებს თანამედროვე ტექნოლოგიები და ხელოვნური ინტელექტი ჩვენს ცხოვრებაში. Თანდათ შეძლებს ადამიანი გააერთიანოს ქრისტიანული ცხოვრების წესი და ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები და ის ღვთის სადიდებლად მიმართოს. Ყოველთვის წინააღმდეგობრივი იყო, მაგრამ დღევანდელ კონფლიქტებსა და ომებს თან სდევს რეალური საშიშროება იმისა, რომ ნებისმიერი მათგანი მსოფლიო კატასტროფად იქცეს და მთელი კაცობრიობა გაანადგუროს. Ამიტომაც ყველას ჩვენი შესაძლებლობისამებრ გმართებ ზრუნვა მშვიდობისათვის, მერთმა მშვიდობით აკურთხოს უკრაინა, ახლო აღმოსავლეთი და მთელი მსოფლიო. Წინ წამოიწია პრინციპმა, ჩემი მორალი და შეხედულება განსაზღვრავს ჩემ რწმენას. Მაშინ, როდესაც სწორედ ჩვენი ღვთისა რწმენა ღვთისა და მის მიერი მცნებები განსაზღვრავს მორალსაც და შეხედულებებსაც. Დღეს, როგორც არასდროს გაჩნდა რეალური საშიშროება იმისაც, რომ ადამიანის ეგოცენტრულობა საფრთხეს შეუქმნას იმ მიზანს, რითვისაც საერთოდ დავიბადებ. Რადგან მსოფლიო ტექნოლოგიურად ვითარდება, მაგრამ მათჩონი სულიერი წინსვლა ჩამორჩება და ვდგებით მრავალი ფსიქოლოგიური და ბიოეთიკური გამოწვევის წინაშე. ცნობილია, რომ ხელოვნური ინტელექტი არის კაცობრიობის მიერ დაგროვილი ცოდნის ჯამი. Კოლექტიური ცოდნა, რომელიც ალგორითმებით იძლევა შესაბამის ინფორმაციას. Ამ საშუალებით ადამიანს ექმნება წვდომა მრავალგვარ მონაცემებზე მისთვის სასურველ ნებისმიერ სფეროში, რა ტექნოლოგიურ წინსვლას კიდევ უფრო დააჩქარებს. ხელოვნურ ინტელექტს აქვს პოტენციალი უდიდესი გარდატეხა შეიტანოს ჩვენ ცხოვრებაში და მთლიანად შეცვალოს ჩვენი ყოველდღიურობა. Თუმცა ადამიანის სულიერი განვითარების გარეშე მოსალოდნელი უარყოფითი შედეგებიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. Უფრო და უფრო მკვეთრად დგება კითხვა, შეძლებს ადამიანი გაერთიანოს ქრისტიანული ცხოვრების წესი და თუნდაც ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები და ღვთის სადიდებლად მიმართოს იგი. Თუ თავის თავში დაჯერებული თავისივე ქმნილებით მომხიბლული და მასზე მიჯაჭული ადამიანი ღმერთს კიდევ უფრო განეშორება. Თუ შეძლებს სწორი ურთიერთობები ვიქონიოთ ღმერთთან, ადამიანთან, ბუნებასთან, მიკრო და მაკრო სამყაროსთან. Ვერავითარი ტექნოლოგიური მიღწევა ვერ გაგვაუცხოებს შემოქმედისგან, არამედ მათი მართებულად გამოყენების შემთხვევაში იგი იქცევა ჩვენი გონებრივი და სულიერი წინსვლის დიდ საშუალებად. ამიტომაც დღეს ყველაზე მეტად გვესაჭიროება მაცხოვრის შობის საიდუმლოს გაცნობიერება, რადგან დედამიწაზე განხორციელებული ქრისტე ყოველ დროს და ყველა ეპოქაში გვიწინამდურებს, გვიჩვენებს წორ გზას და გვანიჭებს ხსნას. იგი სრული სიყვარული და სიკეთე, სრული ცოდნა, მშვიდობა და სიბზნე, რომელიც მარადიულად და დაუსრულებლად განაახლებს, განაბრუნებს და განწმენს მათ თანაზიარობით.